აი რაღაც შეიძლება დაჯდეს და თქვა რომ და მე მითხრას პირადად, რომელიც ახლა მევალება რომ ამის სპეციალისტი ვიყო, ხო, ჩემი დარგია ეს და მითხრას რომ როგორ შენ უარზე ხარ რომ იყოს ეს გავლენა, კი ბატონო იყოს ეს ფონი რომ ადამიანებმა ხო თავისი გამოხატა. აგრესიიდან განტვირთვა მოახდენ. აბა შენ რას პროპაგანდირებ, რომ გადაყლაპონ და მათ ორგანიკას და მათ ჯანმრთელობას შიგნიდან დარტყმა აფეთქებენ. მიადგეს? ხო და ეხლა მე თუ არ ვიცი ჩემი საქმე კარგად, მაშინ მე გავისუსები და ვიტყვი, რომ კი ნამდვილად ჯობია, რომ ერთმანეთი დაჭამონ ადამიანებმა. იმიტომ რომ ჯობია სოციალურ ქსელში დაჭამონ, ვიდრე დაჭამონ როგორც კანიბალებმა. და რა იქნება ეს მაშინ? პრაქტიკულად სოციალურ ქსელში ერთმანეთის დაჭმა ჩვენ კეტავს, დაჭმულებს ამ სოციალურ სივრცეში და გარეთ უკვე ვკარგავთ იმ ადამიანებს. როგორც ვირტუალურ სივრცეში რომ დავკარგავ ვიღაცას, მე რეალურ სივრცეში აღარ გვაქვს ურთიერთობა. ნახე როგორი ეს პრაქტიკულად არის ერთ-ერთი საშუალება სოციალური ქსელის გამოვლინებისა. ამ აგრესიის, რომელიც გვაკარგინებს ერთმანეთს. რეალურ სივრცეში ჩვენ ვეღარ ვიხდგენთ, მე ვერ ვპატიობთ ამ გამოხატულ საშინელ აგრესიას, სკაბრეს, ძალიან მნიშვნელოვან რამეს სიცილვილის ამბობ. ენას, ძალიან მნიშვნელოვან ცილის რამეს. წამებას. აბსოლუტურად.